თავს ფანჯარაში მთვარის შუქს ახელენ. მისი მოსინათლე სხეულს მოხვედრია. ქალის სილამაზით არსად დანახული, მისი გაშიშვება არც რომ მომბეზეა. დანზე შემოსილი, თან არც ჩაცმულობა, სხეულს საბოჯაოდ თითქოს მოხდენილი. ფეხებ-ლერწამი ვითრუნებას მოხვევია, გეტრი ბარძაყებზედ მჭიდროდ მოხვედრილი. უცკერთან გაგიჟებს, გახდას ესწრაფები, მკერდით სიმკვეთრითა ღილზედ მონაწოლიც. ქალი გაუხდელად თან რომ გაგაგიჟებს, ალბათ სიგიჟეა ესე მონაყოლიც. უცებ მოიხურა კარი მყუდროებიც, ქალის არკის წინ და გახდის მოძრაობით. სხეულს იშორებდა რაც თუ მონაფენი, გული წამს ეფეთქავს სწრაფი ბორგაობით. უცებ გაიშალა სხეულსა ნარეკლი, თოვლად ნათეთრალი მკვეთრად ნაქათქათი, მკერდის სანავარდოდ ღილზედ მონაწოლი, უცებ ბურუშია თვალით საწარმათი. უცქერ სითბოებას შეხებამდის იგრძნობ, ვნებას ამბორება შენში აბურგავებს. ქალის შეხებისას ჩუმად ინაზება, მაგრამ კერცხელებში ვნებით აბურთავებს. სხეულს შეხებისას გრძნობა ნეტარების, ვნენა გიჟური და ქალი ალისფერი. ცეცხლად დანათები მისი ფერებანი, ვერად მივიწყია ქალი თავის ფერი. თითქოს წინაზისა, თუმცა ვნებიანი, თითქოს შეხებისას იგრძნობ სითბოებას. ქალის ყვარა მისთვის არად ნამეტები, მაგრამ მასში იგრძნობ ყველა სითბოებას. ცდილობს წინავარდით სხეულს მოუფერო, ოთახს ელვის ფერად სხეულს აფრიალებს. საწოლს მარგალიტად მისად მოხდენილი, გრძნობ რომ შეხებისას გულიც აბრიალებს. ვნებას ესწრაფები ვერ აკამეტებით, შიშვად შენახები იწყებს ამბორებას. ღამის ნაცხვდიადში შენად შემორჩენილს, უწყებ უცხო სხეულზე ვნების ამბოხებას. თითქოს არსაოდან კლავზედ მონახვედრი, კლავში მოსახვედრად რომ არ გემეთება, მაგრამ ვნებიანი ქალის მოფერება შანზე წამოფენილ საწოლს ეხეთქება. ცდილობ დაირიცხო ცოდვა მონაგარი, იწყებ მის სხეულის მკაცრად ბირთაობას. ისევ მხარეს უცვლი იხეშ ნაკვაცნებით, ამ დროს სხვა ნაწილიც იწყებს მუშაობას. ქალის სულ სხვა ფერად სხეულ მიხატული, ოთახს ჩარჩელი გნესად ჟენერადობა. თითქოს წინაზისგან მასში აღგზნებული, ყველა ნაწილების ნებად ფერადობა. ისევ იმ ღამისა ტკბილი მოგონება, მკაცრად მის სხეულის მკვეთრად დაუფლება. ალბათ არასოდეს მსგავს ის მოლოდინი, მისი მონატრებაც კაცს არ გაუქრება. მისი მოხდენილი ტკბილი ბაგეები, მკერდით მიქარფული ლამაზ ფეროვანი, იმ დღის ამბორება ვნების.